მოგეს არ მოვი ჩემ ორთქულა მაყურებლებო, მე დღეს არ მოგიგენ CSGO-ს, მოკლედ ჩამოვედი Team Fortress-ის შესასწავლი და იმედია მოიგებთ. და მოკლედ მოდი რა, იმენა დიდი ხანია ვიდეოები არ დამიდია, რისთვისაც ოდიში შესასწავლი, იმიტომ რომ OBS ურევდა ეს ბოლო დრო თან ძალიან. და რავი რა, so easy ძმა, ასე რა. ბაბანა, so აუ ძე მომიცე შემოვიდე ხა სასწავლე. და მოკლედ ინვენტარი მოხვდე, არ მაქვს ნაჩვენები, როცა მოხვდე ვიდეოს წერდან OBS მარია ის ბაბუს, მაგრამ რა ვქნათ. ურაში, კიდე ურაში, მიდი. კიდე ურაში, ხო. ეს ან ერთი და იგივე ნარესია, ბიჭო. აი, გადააგდეს. მე და ჟუნა. დავაი, წავედით მოკლედ. მინიმუმ თუნდა მოუგო. სუხოით მოგეთ. და სასწაულ თქვენ თამა გკითხვა რა, ის გაქვს CSGO. მედია კომენტარში დაწერთ, ხო? ბრატ, ეს ან აგრესიული ჩანს ახლა ეს სენსორი. ბატონო, ძმა. დავაი, წავედით ისევ და ისევ იმენა. მე ბიჭები, იმენა, უმაგრეს გათამაშებას ვაკეთებ. იმენა. დედის დედებულ გათამაშებას. აუ ზმა, დამიტო ერთ ის არის ვინა ეს რა. ერთი თავი დამიტო ზმა, ასე მოკლა ხო? Oh my god, брат. Ну как хочется, ну а? Ну что на гаураш, а гаураш, а могу. Окей. Წავედით, ისევ და ისევ, ბიჭო, 4 თმული, აი მე სუსურობა. Let's go. აუ მე რა ბრა 7 კილი 3 კილი მაქვს რა. მოწესი. არა, არა, არმი, ეპა, ეპა. ეპა, ჩარტეს, მო, ჩეთი. ჩაურთო მეც? ო. ბაზეს, ახლა დავა ეგრევე ხლა. ეგრევე დავა რეპორტოს, მო. ეგრევე იზი. სა? მოდი ახა. ნახე რა სკინები აქვს რა. ჩედს თავენ ხო არ გადაო ბიჭო ამათ. ასორი კილი აქვს, ხო არ გადაო ჩემ. და ასორი კილაზე დიგლი. აა წავედით. მალე ხლა. რატო ჭედავს? აუ 200-იო. და ის არ დარი ბიჭო გასულია. ვაი საფარს ვაფართ. იზი. აუ ზმა ნუბია ვიღაცა არის, ბრატ. No rush bro.
აუ ბიჭო, ცეცხლში დაიწვა საწყალი. ვიზიარებ, მარა რა ვქნა. ყურები გამისკდა ბიჭო. We are out to here, man. Მოდი შემოკიდე. მოდი კიდე შემოდი, მოდი. ო, აი ასე შემოკიდე რა შემოდი. მოდი აქ არ გამოხალ ალბათ. აკა ეს ნებია. აი მე რა ნუბია ჩემი. აუ საღო ბრა. აუ აზე ხარ აკნა. დასაპლენტად მივიდა. მაგრამ ვერ დაპლენტა და გამოვიდა ესა და ლიმონკა გავაყინა. მე ძვალში ხარ. აი მე ძედა ნინო. ან არის ამ პირველ აი რატო არის ესი პინგი მაგათი ინტერნეტ კონექშენი და მაგათი ნახე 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 ერთი რაზმა აქ არის ბლაკბოქს Thanks bro, thanks. Hey, Gemali, sad mi diodi. Rageč karevoda. Oj, vodi se. Bombi madloba. Majic me momkla, magara storma. Majic me momkla, bičo, ah. War mokra shen iqo. No bro, no kill, no kill, no kill, no kill, please. Okay? Okay, okay. Okay, no, no bro, okay. Ama tu qori ekhla bicho. Qati sablato, sadari, ruskebi, bicho. Bicho, bicho. So. Ti pastayana yuna akmodis. ერთი მოხდი შეარასწორო შენ. One very low, one very low kill. Nice, nice, nice. მოკლეს ასტავი, ემო ცოტა ემოციური, ცოტა სახალისო და რავი. აგერ. მოვიგეთ. ასე რა. ასე ვიდეოები იქნება ასტავ. იმიტომ რომ, იმიტომ, აბა. Всё. კარგი, იმიტომ რომ, იმიტომ. აა ვიდეოები იქნება უეჭოლითან. Discord-ი გამოსწორდა, მაგრამ ანუ იმის stream OBS-ით ვიღებ ვიდეოებს.
და რა ვიცი რა, უეჭველი თან სასწავი, ეს იმენა დაიდება, აი რა უნდა მოხდეს, თუ რა ეს ვიდეო არ დაიდოს რა. აბა ჰედა, აბა ჰო, გაის.